საკონსტიტუციო სასამართლომ სისხლის სამართლის კოდექსში ჯაშუშობასთან დაკავშირებული მუხლის ნაწილი არაკონსტიტუციურად ცნო, რითაც მოქალაქეების ალექსანდრე ბარამიძის, ლაშა ტუღუშის, ვახტანგ ხმალაძისა და ვახტანგ მაისაიას მიერ პარლამენტის წინააღმდეგ წარდგენილი სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა. მოსარჩელე მხარეს სადავოს ხდიდა 314 მუხლის ორ ნაწილს, თუმცა სასამართლომ მხოლოდ ერთი მათგანი დააკმაყოფილა. კერძოდ, არაკონსტიტუციურად ცნო მუხლის ის ნაწილი, რომლის მიხედვითაც ჯაშუშურ საქმიანობად ითვლება უცხოეთის ორგანიზაციისთვის ინფორმაციის გადაცემა. აღნიშნულ საქმეზე დავისაგან წარმოადგენდა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 314 მუხლის პირველი ნაწილის სიტყვების, აგრეთვე საქართველოს ინტერესების საზიანოდ უცხო ქვეყნის დაზვერვის ან უცხოეთის ორგანიზაციის დავალებით სხვა ინფორმაციის შეგროვება ან გადაცემა. კონსტიტუციურობა საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლის პირველ და მეოთხე პუნქტთან და 42 მუხლის მეხუთე პუნქტთან მიმართებით დადგინდა, რომ იმ შემთხვევაში, როცა საუბარია უცხოეთის იმ ორგანიზაციის დავალებით მოქმედებით, რომელიც არ არის დაკავშირებული დაზვერვასთან, სადავო ნორმა ქმნის მსუსხავ ეფექტს გამოხატვის თავისუფლებაზე, ვინაიდან პირმა იმის შიშით, რომ მისი მოქმედება არ ჩაითვალო საქართველოს ინტერესების საზიანოდ, შესაძლებელია უარი თქვას უცხოური ორგანიზაციების უფრო ფართო სპექტთან თანამშრომლობაზე, ვიდრე სადავო ნორმითაა აკრძალული, რისი შეზღუდვაც კანონმდებელს სურდა და რაც აუცილებელია დემოკრატიული საზოგადოების არსებობისათვის. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტიტუციური სარჩელები ნაწილობრივ დააკმაყოფილა და არაკონსტიტუციურად ცნო სადავო ნორმის სიტყვები ან უცხოეთის ორგანიზაციის. სწორედ 314 მუხლით გასამართლდა და 20-წლიანი პატიმრობა მიესაჯა სამხედრო ექსპერტ ვახტანგ მაისაიას. იმ დროისთვის მსჯავრდებულ მაისაიას სახელით სარჩელი 2012 წლის სექტემბერში კახაკუკავამ შეიტანა. ახლა უკვე პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული მაისაია იხსენებს, რომ წინა ხელისუფლების დროს სამართალწარმოებაზე უარის თქმის მიზნით მასზე ზეწოლა სასჯელახსრულების დაწესებულებაში მიმდინარეობდა, თუმცა საბოლოოდ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის შეტანა მაინც შეძლეს. მივიყავი საპყრობილეში და მაგრამ ის მომენტი იყო, რომ ამ პროცესი გაიწელა იმის გამო, რომ იყო დიდი ზეწოლა მაშინდელი, ასე ვქოთ, ნუ პენდენტ სისტემის ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ დაწყებული, ასე ვქოთ, დაშინება, შანტაჟი, ფიზიკური ანგარიშების გასწორების მუქარის მომენტიც კი და მაინც ეს სარჩელი ჩვენ მოახერხეთ, რომ შეგვეტანა. მაისაია ამბობს, რომ სწორედ 314 მუხლის საშუალებით ყოფილი ხელისუფლება პოლიტიკურ ანგარიშწორებას ახორციელებდა. და ამ გადაწყვეტილების მიხედვით, როგორც ვთქვი, ნაწლავური იქნა დაკმაყოფილებული ჩვენი სარჩელი, რაც პრინციპში იძლევა იმ საშუალებას, რომ წარმოჩინოს, რომ 315 ავადსახსენებელი მუხლი, რომლის მეშვეობითაც ხდება პოლიტიკური ანგარიშწორება თავის მოწინააღმდეგეების მიმართ, მიხელ საკავშულეს მიმართ, მიერ იყო ცნობილი ფაქტორ არაკონსტიტუციურად. ყოველ შემთხვევაში, თუნდაც ერთ ნაწილში, რომ უცხოეთის ორგანიზაციის მიერ გადაცემული ინფორმაციები ან სხვა მომენტი არ ითვლება ჯაშუშურ საქმიანობას, ეს მომენტი პრინციპში არის დაფიქსირებული და ეს, ასე ვთქვათ, იმას მიანიშნებს, რომ დისპოზიცია ამ მუხლის არასწორად იქნა გამოკვეთილი თავიდანვე. 2011 წელს ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული ერთ-ერთი ფოტორეპორტიორი ირაკლი გედენიძე მიიჩნევს, რომ სისხლის სამართლის 314 მუხლი, რომლის ნაწილიც საკონსტიტუციო სასამართლომ რამდენიმე დღის წინ არაკონსტიტუციურად ცნო, გათვლილი იყო კონკრეტულად მედიის დამოუკიდებელ წარმომადგენლებზე, რათა მათ მიმართ ანგარიშწორება მარტივად მომხდარიყო. ეს მუხლი იძლეოდა ადრე იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ დააკმაყოფილებდა ხელისუფლების იდეოლოგიას და კურს, მიესაჯათ და კონკრეტულად განპირობნებული იყო, ეხლა ჩანს უკვე ჩვენ საქმიდან გამომდინარე, რომ ჟურნალისტებზე იყო პირდაპირი გათვლა. საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას დამოუკიდებლად და დადებითად აფასებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე. მისი თქმით, ამ დრომდე სასამართლო მუდმივად მართველი პოლიტიკური გუნდის სასარგებლოდ იღებდა გადაწყვეტილებებს. თქვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოც, ისევე როგორც ზოგადად სასამართლო, ძალიან პოლიტიზირებული იყო და დაქვემდებარებული იყო პოლიტიკურ კონიუნქტურას და იმ ბრძანებებს თუ იმ მითითებებს, რაცაც ნაცმოძრაობა იძლეოდა. ეს როცა ჩვენ წავედით იმით და ვამბობთ და მეორეს ალბათ ხედავს საზოგადოება, რომ აბსოლუტურად ყველანაირი პოლიტიკური წნეხისგან უნდა გათავისუფლდეს პირველ რიგში სასამართლო, ალბათ ესაა შედეგი იმის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოც მათ შორის და ეს უკვე აფიქსირებს იმ პოზიციებს, აპოზიციასაც აფიქსირებს. ეს კარგია.
საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას მიესალმება უფლებადამცველი ლია მუხაშაურია. მისი თქმით, სისხლის სამართლის კოდექსში ამდრომდე მოქმედი ნორმა, რომელიც უცხოურ ორგანიზაციებთან თანამშრომლობას ავტომატურად ჯაშუშობის კვალიფიკაციას ანიჭებდა, საბჭოთა ცნობიერების ნაწილია. ეს საბჭოთა აზროვნების გადმონაშთია და მსგავსი კიდევ ბევრი გვაქვს ალბათ ჩემი აზრით, ითვლებოდა, რომ უცხოური ორგანიზაციის სასარგებლოდ რაიმე საქმის გაკეთება სულ ერთია რა იქნებოდა, ეს ჩაითვლებოდა უკვე ჯაშუშობად, იმიტომ რომ იყო ასეთი იდეოლოგია, რომ ყველა მთელი მსოფლიო მიმართულიყო საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ. მას შემდეგ, რაც ეს კონცეფცია აღარ არის, ასე ვთქვათ, ცოცხალი და აღარ მოქმედებს, ბუნებრივია, რომ მაშინ აღარც ჯაშუშობად არ უნდა ჩაითვალოს უცხოური ქვეყნის ან საერთაშორისო რომელიმე ორგანიზაციის სასარგებლოდ გაწეული რაიმე სამუშაო. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება საბოლოოა და გასაჩივრებას არ ექვემდებარება.